სამღურა. გუ. ახლა შენი ჯერია, მიდი. ამბაკა, სად მიდიხარ? ვარჯიშზე. გინდათ ჩემთან ერთად წამოხვიდეთ? ო, არა, დღეს არა. ყოველთვის ამას ამბობ. ჩვენ დღეს დაკავებულები ვართ. ძალიან დაკავებულები. რო ხედავ, მთელი დღე თამაშობთ. არ გინდა შემოგვიერთდე? როცა დავბრუნდები, მაშინ ვითამაშოთ. და როდის დაბრუნდები? დაახლოებით ერთ საათში. კარგი, წავედი, თორემ დამაგვიანდება. როგორ არ იღლება ამელია? სიმღერა, ინგლისური და სპორტი. ო, და სკოლაც. მე ვერ შევძლებდი ამის გაკეთებას. ვაშლი. ასე რომ ბოლო ბარათი, მზად ხარ? რა თქმა უნდა. გასაღები. კარგი, მე გავიმარჯვე. მოდი სხვა თამაში ვითამაშოთ. ეს სამი მოთამაშესთვისაა. სხვათა შორის სად არის ამელკა? არ ვიცი. 2 საათის წინ უნდა მოსულიყო. იქნებ მან საყიდლებზე წასვლა გადაწყვიტა? სპორტული ჩანთით? ახლავე დაურეკავ. უცნაურია, ტელეფონი გამორთულია. მან ალბათ გამორთო ტელეფონი სპორტ დარბაზში და დაავიცლა ჩართვა. ასე გგონია? როდესაც ის სახლში მოვა, ჩვენ ვკითხავთ. მოდი კიდე ვითამაშოთ. კარგი. ჩაკეტვა. იქნებ მან ტელეფონი დაკარგა? შეიძლება. კიდი კარგი რა, დამშვიდდი. ამაკა ყოველთვის თავის დროზე მოდის. სპორტ დარბაზში წავიდა. რა შეიძლებოდა დამართნოდა მას? ვერ მშვიდდები, შეიძლება იქ წავიდეთ და მოვძებნოთ? თუ ასე ნერვიულობ, დარეკე სპორტ დარბაზში და მწვრთნელს კითხე. კარგი, კარგი. მართალია. გამარჯობა, ეს სპორტ დარბაზია? კარგი, მითხარით, როდის წავიდა ამელკა? რა? დღეს არ მოსულა? კარგი, მადლობა. ო, ამელკა, მან გვითხრა რომ სპორტ დარბაზში წავიდა და ალბათ პაემალზე წავიდა. ო, ალისა, ძალიან ნერვიულობ, ძალიან ცუდი განცდა მაქვს. ნუ გეშინია, შენი ამელკა მოვა. ო, და აი ამელკა რეკავს. უცხო ნომერია. გამარჯობა, ამელკა, შენ ხარ? მე მყავს ამელია. რა? ვინ ხარ შენ? ამელია მოვიტაცე. კარგი, ერთგვარი ხუმრობაა, არ არის სასაცილო. რა არის ეს? შეასრულე ჩემი მოთხოვნები და მას უსაფრთხოდ დავაბრუნებ. ვინ ხარ შენ? როგორ არის ამელკა? თუ პოლიციაში წახვალ, თქვენს მეგობარს ვეღარასდროს ვეღარ ნახავთ. გასაგებია? გასაგებია, რას ითხოვ? ალო, ალო. ეს ხუმრობაა? არ ჰგავს. ძალიან ვღელავ ამელკაზე. რა თქვა გამტაცებელმა? მან თქვა რომ მისი მოთხოვნები უნდა შევასრულოთ. რა მოთხოვნები აქვს მას? მან ეს არ თქვა. დარეკე და იკითხე. კარგი. ტელეფონი გამორთულია. შეიძლება პოლიცია გამოვიძახო? არა, თუ ეს მართალია, მაშინ ამელკა საფრთხეში ჩავარდება. რა უნდა ვქნათ? დავიცადოთ. ალბათ ამელკაა. ვინ არის აქ? კონვერტი. წავალ, იქნებ კონვერტის მომტანს დავეწიო. მაშ ვნახოთ რა არის აქ. ღეშკა? აბა, დაეწიე მას? ვერა, იგი გაუჩინარდა. ეს ამელკას ჩანთაა? სად იპოვე? სახლთან ახლოს. მგონი სწორედ აქ გაიტაცეს და ჩვენ ვერც კი შევამჩნიეთ. საწყალი ამელკა. ეს კონვერტში იყო. მხოლოდ ეს ფლეშკა, სხვა არაფერი? არაფერი. მოდი ვნახოთ რა არის ფლეშკაზე. აი, იქნებ ვირუსია ამ ფლეშკაზე. ვირუსებზე ფიქრობ? ამელკამ მოიტაცეს, სწრაფად ჩართე. მიდი, მიდი. გამარჯობა გოგოებო, გპირდებით რომ დაგიბრუნებთ მეგობარს, მას შემდეგ რაც დამეხმარებით. ჩემი პირობები ძალიან მარტივია, თქვენ უნდა მომიტანოთ ის, რაც ამელკას გასახდელში დევს. 2 საათზე პარკში გელოდებით. თუ დაგაგვიანდათ, ამელკას საქმე ცუდად ექნება და დაიმახსოვრეთ, მე ვაკვირდები თქვენს ყოველ მოძრაობას, ასე რომ რამე სისულელე არ გააკეთოთ. დროზე მივალთ, პარკი 10 წუთის სავალზეა. და ეს რა არის იქ? მან არ დააკონკრეტა რა უნდა. მოდი წავიდეთ, ადგილზე გავარკვევთ. ალისა, იჩქარე. ჩაკეტილია. როგორ არის ჩაკეტილი? მოდი მე ვცდი. ჯანდაბა, რა უნდა ვქნათ? კარების გატეხვა რომ ვცადოთ? შეგვიძლია ფანჯრიდან აცოცება ვცადოთ? გაგიჟდის, მეორე სართულზეა. ჯანდაბა, რა ვქნათ? რა უნდა ვქნათ? მოდი საკეტიც გავხსნათ ვცდი. რაც გინდა გააკეთე, დრო თითქმის აღარ გვაქვს. წამი ჭირდება. მალე დაასრულებთ, 15 წუთი გვაქვს დარჩენილი. არ მუშაობს, მეორე მხრიდან უნდა გავხსნათ. მორჩა, საქმე ცუდად გვაქვს. და სად არის ოთახის გასაღები? მოდი ვიფიქრო. ამელკას აქვს ისინი, მაგრამ ამელკა გაიტაცეს. ჩვენ გვაქვს ჩანთა. მართალია, ალისა, შენ გენიოსი ხარ. დიახ, რატომ არ ვიფიქრე მაშინვე რომ აქ იქნებოდა? იჩქარე. წადი, აიღე ნივთი, სანამ მე ტაკს გამოვიძახებ. მაშ რა გვაქვს აქ? დღიური? გამტაცებელს მხოლოდ ეს უნდა? უკვე დავაგვიანეთ. ტაქსი გველოდება. ჩქარა, წავიდეთ. იპოვე და რა იყო ყუთში? ეს არის ამელიას დღიური. ამელკას დღიური? რატომ? აიღოს რაც უნდა, ოღონდ ამელკა დააბრუნოს. ორი საათი და 59 წუთი. ზრის მომასწარით. ჩვენ საბოლოოდ ვნახავთ ამ ნაძირადას. სხვათა შორის როგორ გვიცნობს? ამაზე არ მიფიქრია. შეგვიძლია დავწეროთ ნიშანი? როგორი ნიშანი? ამელკას გამტაცებელო ჩვენ ვართ? თუ რა? ნუ სულელობ. უამრავი ადამიანი დადის, თითოეული მათგანი შეიძლება გამტაცებელი იყოს. იქნებ ამელკას თან მოიყვანოს? იმედი მაქვს. ალო? მე გხედავთ, მოიტანეთ რაც გითხარით? დიახ, ჩვენ მოვიტანეთ. სად არის ამელკა? მე მყავს ამელკა, ის კარგად არის. დამანახეთ რაც მოიტანეთ. რვეული სკამზე დადეთ და წადით. რაც შეეხება ამელკას, გავუშვებ მას. გააკეთეთ, თორემ მეგობარს ვეღარ ნახავთ. კარგი, კარგი. ახლა წადით სახლში და უკან არ მოიხედოთ. და ამელკა? ამელკა სახლში გელოდებათ. მოდი წავიდეთ. თავი არ მოაბრუნო. თქვა უკან არ მოიხედო. აა, გავიგე. ყველაფერი სწორად გავაკეთეთ. კი, მაგრამ ამელკა ჯერ არ დაბრუნებულა. მაგრამ ის სახლში უნდა იყოს. მართალია. როცა მას ვნახავ, მაშინ მშვიდად ვიქნები. ამელია, ამელკა! ამელკა, ამელია, ამელკა, სახლში ხარ? ამელკა? არც ზემოთ არ არის. მან მოგვატყუა. ვიცოდი რომ ის სხვა რამეს იგხოდა. საწყალი ამელკა. იქნებ ბოლოს და ბოლოს პოლიციაში მივიდეთ? არა, ძალიან საშიშია. ეს ამელკაა. ამელკა. მაწერია? მე მშინია ეს გამტაცებელი შეიძლება ფსიქოპატი იყოს. ნება მომეცი წავიკითხო. ბოდიში რომ მოტყუება მომიწია, პირობა შეასრულეთ, მაგრამ მაინც მჭირდება დახმარება. როგორც კი დამეხმარებით, ამელკას გავუშვებ, გვკვირდებით. დაელოდეთ ზარს. ეს ნაძირალა. ვიცოდი რომ მხოლოდ დღიური არ უნდოდა, მას სხვა რაღაც უნდა. დარეკავს და მე მას კარგად გავლანძღავ. არ ქნა, ამელკაზე იფიქრე. ვინ არის ნეტა? იქნებ გიჟი ფანია? გამარჯობა, მათ ხო არა ხარ? ბოდიშს გიხდით, მაგრამ კიდევ უნდა გააკეთოთ რაღაც. იცოდე რომ სანამ ამელკას არ დაველაპარაკები, არაფერს გავაკეთებ. კარგი, მე მას ტელეფონს ვაძლევ. კიტი, გამარჯობა. ამელკა, კარგად ხარ? ეს გოგო ცუდად არ მექცევა, საჭმელის მაჭამა. სად ხარ? არ ვიცი. აბა ახლა დარწმუნდით? მე არაფერს დაუშავებ მას. დაელოდეთ შემდეგ შეტყობინებას. დარწმუნებული ხარ რომ ამელკა იყო? მაშინვე ვიცანი მისი ხმა. საწყალი ამელკა, იფიქრე იმაზე თუ რამდენად სტრესულია ეს სიტუაცია. და რაც შეეხება გამტაცებას? ხო, სხვათა შორის ამელკამ თქვა რომ გამტაცებელი გოგოა. შენ გონია გოგოა? კაცის ხმა აქვს. ხმის გაყალბება შესაძლებელია. იქნებ ის ვინმე ნაცნობმა გაიტაცა? მართალია, მან იცის როდის გადის ამელკა სახლიდან და იცის რა არის მის ნივთებში. მას კარგად იცნობს. შეიძლება ეს ლუნა იყოს? არა, ლუნა ასეთ რამეს ვერ გააკეთებდა. საიდან იცი? ადამიანს ყველაფრის გაკეთება შეუძლია. კარგი და რატომ სჭირდება ლუნას ამელკას ზეური? კარგი, იქნებ რომ დაგვაბნიოს, ჩვენ შეგვიძლია საკუთარი გამოძიების ჩატარება. მართალია, ჩვენ გვაქვს ბევრი მტკიცებულება. ეს გამტაცებლისგანაა. წაიკითხე. ჩემი მოთხოვნა, გაამზადეთ თქვენი კამერები, რომლითაც იღებთ ვიდეოებს. ყველა კამერა. როცა ამას გააკეთებთ, მომწერეთ პლუსში. რატომ სჭირდება მას ჩვენი კამერები? არ ვიცი, იქნებ ჰეითერია და არ მოსწონს ჩვენი ვიდეოები? ჩვენ მაინც მოგვიწევს ამელკას კამერების ნივთის მიცემა. ყველაფერს მივცემთ, რომ ამელკა დაბრუნდეს. კარგი, აიღე კამერები და წავიდეთ. ძალიან ვდარდობ კამერებზე. ო, ამდენი ვიდეო გადავიღეთ ამ კამერებით. ესენიც მიგვაქვს? არა, ეს არა, მაშინ ვერაფერი არ გვექნება გადასაღებად. კარგი, ეს აუცილებლად საკმარისი იქნება. მისწერე მას. დაველოდოთ პასუხს. სხვათა შორის იცოდი რომ ამ კამერაში GPS-ია? კარგი რა, ეს არ ვიცოდი. ეს აღნიშნავს იმ ადგილებს, სადაც ფოტოები და ვიდეოა გადაღებული. შენ ამბობ, რომ ჩვენ შეგვიძლია როგორმე გავარკვიოთ, სად არის იგი? დიახ, მაგრამ მხოლოდ მაშინ, როცა კამერა ჩართულია. კარგი, იცი როგორ უნდა გავაკეთოთ? მე ვიცი, მომეცი რამდენიმე წუთი. ადექი კომპიუტერი მჭირდება. გადადით უახლოეს მაღაზიაში პაკეტით. შემიძლია მარტო წავიდე. ოღონდ ეს არა, რა მოხდება თუ ის ჩვენს მოგიტაცებს? ამაზე არ მიფიქრია. მოდი წავიდეთ, რაც უფრო მალე წავიღებთ კამერებს, მით უფრო მალე გავათავისუფლებთ ამელკას. შესრულებულია. ახლა შემიძლია კამერის მონიტორინგი ჩემი ტელეფონიდან. ამორთეთ კამერა, რომ ბატარეები არ დაჯდეს. ჩვენ უნდა ჩავრთოთ კამერა შეუმჩნევლად. უბრალოდ ჩააცურე ხელი ნელა და ჩართე დიდი ღილაკი. შესრულებულია. და ახლა რა? სად არის? დაველოდოთ ინსტრუქციებს. ხო, ეს მანქანა საერთოდ გამოიყურება. ალისა ჯობია შეუმჩნევლად მოიქცე, თუ გამტაცებელს რაღაც არ მოეწონება, შეიძლება პრობლემები გამოიწვიოს. მე მხოლოდ ვუყურებ. შენ უბრალოდ არ უყურებ, ისე უყურებ, თითქოს მანქანას პირველად ხედავ. ო, ის არის? აიღეთ შეფუთვა და გადაიტანეთ შესანახ ყუთში. ყუთის ნომერს შეგატყობინებთ. მოდი წავიდეთ. აბა მოგვწერა ნომერი? ნომერი 12. ამელკას შესახებ ვკითხე. როდის დააბრუნებ ამელკას? როგორც კი კამერებს ავიჟებ, სახლში იქნება. სახლში წავიდეთ. ნახე, მან უბრალოდ აიღო კამერები და წავიდა მაღაზიიდან. მე ვხედავ. სად წავა? ის სკოლისკენ მიემართება. და სად წავიდა? მან კამერა გამორთო. ასე რომ ჩვენ არ ვიცით სად არის? ალო, ამელკა სად არის? გონიათ ასე ადვილი იყო ჩემი მოტყუება? მოტყუება? რაზე ლაპარაკობ? ვიცოდი რომ ცდილობდით ჩემს გამოყოლას. ჩვენ? როგორ შეიძლება გამოგვყვეთ? ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ, როგორც შენ გთხოვე. ნუ ისულელებ თავს, კიტი. მე ვიცი რატომ ჩართე კამერა. სად არის ამელკა? თქვენ მე გამაბრაზეთ. ალო, ალო, ბატონო გამტაცებელო. ჯანდაბა. არ იყო საჭირო მისი გაყოლა. ამელკა უკვე სახლში იქნებოდა. ან არა, ერთხელ უკვე მოგვატყუა მან, გახსოვს? ყოველ შემთხვევაში საკუთარ თავს რო დანაშაულებ. გავაბრაზე და ახლა შეიძლება ამელკას ავნოს. ის არაფერს გააკეთებს. თითქოს საერთოდ არ ღელავ ამელკაზე. სისულელეებს ნუ ვლაპარაკობ კიტი. უბრალოდ ვცდილობ ლოგიკურად ვიფიქრო. აღარ შემიძლია ამის გაკეთება, ჩვენ უნდა ვიპოვოთ იგი. ამოვისუნთქოთ და ვიფიქროთ რისი გაკეთება შეგვიძლია. შეიძლება რამე კვალი ვეძებოთ? მართალია, სად იპოვე ამაკას ჩანთა? მაჩვენე. ჩანთა აქ ეგდო. კვალი გზისკენ მიდის. მანქანით წაიყვანა? და რა გზით? ჩვენ ხო მეზობელში კამერები გვაქვს. მართალია, სად ვატოვო კამერები? როგორ არ მიგვახსენდა მაშინვე? წავიდეთ და შევხედოთ. შემდეგი ეს სხვა კამერაა. მოიცადე. მაჩვენე ეს. ჩანაწერი არ არის, მგონი წაშლილია. გამტაცებელმა წაშალა. მას აუცილებლად წინასწარ ჰქონდა ყველაფერი მომზადებული. მე ვიცი, მაღაზიას აქვს კამერები და მათ მუდმივად აკონტროლებენ. უნდა შევამოწმოთ. გინდა რომ მაღაზიაში წავიდეთ და ჩანაწერები მევთხოვოთ? დიახ, ყველაფერს ავუხსნით და გაიგებენ. შენ შეგიძლია მიიღო კამერის კადრები მხოლოდ პოლიციის მეშვეობით, ასე რომ ეს არ იმუშავებს. დიახ, ჩვენ ნამდვილად არ შეგვიძლია პოლიციაში წასვლა. ეს ბიჭი ჩვენ დაგვძინის. უფრო სწორად ეს გოგო. კარგი რა, არ ჯერა რომ გამტაცებელი გობოა. შეიძლება გობოა, შეიძლება არა. ასე მითხრა ამელკამ. ამელკამ უკეთ იცის. ო, ერთი წამი. მოვიფიქრე. ნახოთ, იქნებ რაიმე კვალია ამ კონვერტში. <gasps> შეხედე, ეს გამტაცებლის თმაა. გრძელი და მსუბუქი. ამელკას თმას ჰგავს. იქნებ ამელკასია? ჩვენ ისევ ჩიხში ვართ. ო, ეს ის არის. ალო, ამელკა როგორ არის? გაგიმართლათ, დღეს კარგ ხასიათზე ვარ. ნება მომეცი ამელკას დაველაპარაკო. ჯერ ჩემ პირობებს მოусმინე. გისმენ. 10,000 დოლარი და ამელკა დაბრუნდება. 10,000? ჩვენ ამდენი არ გვაქვს. ნუ მატყუებ, ვიცი რომ ფულის შოვნა შეგიძლია. 3 საათს მოგცემ. 3 საათი? ეს საკმარისი არ არის. ან ფული, ან მეგობარი. უბრალოდ მინდა ვიცოდე რომ ამელკა კარგადაა. ახლავე მივცემ მას ტელეფონს. არა, მე ვიდეო ზარი მინდა. აქ პირობებს მე ვკარნახობ და არა შენ. იქნებ აყალბებ მის ხმას, აბსოლუტურად დარწმუნებული უნდა ვიყო. კარგი. ამელკა, როგორ ხარ? გოგოებო, სახლში მინდა. არ ინერვიულო, ჩვენ გამოგიყვანთ. ის ცუდად გექცევა? არა, მაგრამ თხოვთ, წამიყვანეთ აქედან. გააკეთეთ ის, რასაც გეტყვით. უნდა წავიდე. ჩვენ ახლა უნდა გავათავისუფლოთ იგი. სად ვიშოვოთ ახლა 10,000 დოლარი? არ ვიცი, რამდენი გაქვს? ყულაპაში მაქსიმუმ 1000 შეიძლება იყოს და შენ? მეც ეგრე. სად ვიშოვოთ ფული? გამტაცებელს ამაზე არ უფიქრია? და რატომ უნდა ეფიქრა ამაზე? მას ეს არ აინტერესებს, მხოლოდ ფული უნდა. არანაირი იდეები არ მაქვს. იქნებ რამე გავყიდოთ? რისი დაყიდვა შეგვიძლია? მაგალითად კონსოლის. არავითარ შემთხვევაში ბიჭები მოკლავენ. ჩვენ მათ ავუხსნით, რომ ამელკას გულისთვის იყო. კარგი, ჩვენ მივიღებთ 1000 ორივე კონსოლისთვის, პლუს ჩვენ ორს. კიდევ ექვსი? ჩვენ ელექტროსკუტერი გვაქვს. ბიჭები აუცილებლად მოკლავენ. ჩვენ შეგვიძლია ვიყიდოთ ახალი ნივთები, მაგრამ ვერ ვიყიდით სხვა ამელკას. მართალი ხარ, ვიცი ვინ იყიდის ყველაფერს. გაიქეცი, დასაკარგი დრო არ გვაქვს. საკმარისია. მაგრამ მე მას არ მივცემ ფულს. ჯერ ამელკა გამოუსვას და შემდეგ მიიწევს ფულს. ასე ვუთხარი მას. ფული გვაქვს. მაგრამ ჯერ ამელკა მოიყვანე. ის წერს, შევთანხმდით, დაიცადეთ და ფული გაამზადეთ. ახლა ნამდვილად არ აპირებს ჩვენს მოტყუებას. კიდევ რა ჭირდება მას? მან ყველაფერი წაგვართვა. რა ცუდი დღეა. ახლა ფულს ღობის მეორე მხარეს გადააგდებთ. არა, ჯერ ამელკა გამოუშვი. გაიხედე ფანჯრიდან, ის იქ დგას, მაგრამ ჯერ ვერ მოძრაობს. ეს ამელკაა. ერთი წუთი გაქვს ფულის გადასაცემად. სწრაფად გადააგდე კონვერტი ღობეზე. ყოჩაღ გოგოებო, დაელოდეთ შემდეგ ზარს. შემდეგი ზარი? რატო? ალო? ალო? ამელკა! კიტი, სად იყურებოდი? ეს რაღაც ამელკას არც კი გავს. უბრალოდ მომეჩვენა, რომ რა თქმა უნდა, შენ შოკში იყავი და დაიბენი. ეს არის ჩონჩხი ჰელოუინისთვის. ისევ მოგვატყუა. ო, არც ფული და არც ამელკა. მორჩა პოლიცია გამოვიძახოთ, დავიღალე. არ ვიცი, კიტი, ჯობია რომ ჩვენ თვითონ დავიწყოთ ძებნა. მე უკვე 100ჯერ ვუყურე ვიდეოს ფლეშკიდან და წარმოდგენა არ მაქვს ვინ მოიტაცა. არაფერი არ ვიცი. მის მიგე მეზობელს აქვს სათოთოლო კანეები? დიახ. მეზობელი ალექსი ჩემი მეგობარია. მე მას ვთხოვ კამერის კადრებს. კარგია, წადი. სწრაფად, სწრაფად. შე იდიოტო, შენ საქმე ცუდად გაქვს. ო, ჩაკ. ჩაკ, მოიცადე, შენ აგეუბნებოდი. ხო, ამ ფსიქოპათის გამო ჩაკს ვეჩხუბე. ალო, ჩაკ. მადლობა ფულისთვის, ლამაზო. ო, შენ, მე შენთან მოვალ. ჯობია ამელკა დააბრუნო. ვფიქრობდი, რატომ უნდა დავაბრუნო ამელკა? ვის სჭირდება ის საერთოდ? სულელი ხარ? ამელკას ბევრი მეგობარი ყავს, მისი გამომწერები. ყველას უნდა მისი დაბრუნება. არ მჯერა. მე დაგიმტკიცებ. მეგობრებო, დაალაიქეთ ვიდეო, რომ გაიგოს რამდენ ადამიანს უყვარს ამელკა. კარგი, ვნახოთ. როდის დააბრუნებ ამელკას? მოვიფიქრებ. ისევ გამითიშა. ბოლოს და ბოლოს დაბრუნდი, ისევ დარეკა. რა თქვა მან? მას არ სურს ამელკას დაბრუნება. და შენ რას იტყვი, რამე გაიგე? დიახ და არ დაიჯერებ, გავიგე ვინ არის გამტაცებელი. მართლა? ვიცნობთ მას? დიახ, ვიცნობთ. მე მოგიტანე ვიდეოს საჩვენებლად. თვალებს არ უჯერებ, ეს ამელკაა? როგორც ხედავ, ეს უბრალოდ ხუმრობაა. ხუმრობისთვის ცუდი არ არის. ჩვენ აქ ნივთებს ვყიდით. მის გასათავისუფლებელ და ის ხუმრობს. მოკლედ დაივიწყე, ყველაფერი ტყუილად გავაკეთეთ. ვაიმე, მთელი ნერვები მომეშალა. ძალიან მინერვიულე. კარგია რომ ახლა ყველაფერი ვიცით. ამელკას სპა აქვს ჩვენი ვალი. დასვენება გვჭირდება. მოდი თუ გამტაცებელი დარეკავს, ვითომ არაფერი ვიცით. თავი მოვაჩვენოთ. თანახმა ვარ. ო, ის არის. უპასუხე და ისე მოიქეცი როგორც ყოველთვის. გამარჯობა გამტაცებელო. თანახმა ვარ ამელკას დაბრუნებაზე, მაგრამ ძალიან მძიმე მოთხოვნა მაქვს. რა ხდება? ამელკა ყარამელკას არხის პაროლს მომცემთ. პაროლს? კარგი, შემიძლია ანუკასთან ველაპარაკო? როგორ ხარ ამელკა, მან საჭმელი გაჭამა? შენ ალბათ დროს ძალიან კარგად ატარებ. გოგოებო, რაზე ლაპარაკობთ? შენ და გამტაცებელს ახლა ბევრი ფული გაქვთ. ძალიან ბევრი. ბისმინეთ, არ მისცეთ მას არხის პაროლი არასდროს. გასაგებია? გასაგებია. თუ ის მიიღებს პაროლს, ჩვენ საქმე ცუდად გვექნება. უფ, უფ, მაგრამ შენ იცი რომ ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი შენი უსაფრთხოებაა. ხო, მიცი. არ მისცეთ პაროლი, ძალიან ძალიან გთხოვთ. რა უნდა ვქნათ? ამელკას დაკრულზე ნამდვილად არ ვიცეკვებთ. ის ფიქრობს, რომ ჩვენ სულელები ვართ, მაგრამ ასე არ არის. ასე რომ შეგვიძლია პაროლის გაგზავნა მხოლოდ SMS-ით? რა თქმა უნდა, ეს ამელკას ნომერია, არაფერი მოხდება. ჯანდაბა, მაგრამ ის ისე დამაჯერებლად საუბრობდა, მეჩვენება, რომ აქ რაღაც არასწორია. გაგიზდი? ამელკას დაუჯერე? მსახიობია, ბავშვობიდან YouTube-ზეა. ის რა თქმა უნდა იტყუებოდა. ხო, მართალი ხარ. კარგი, მე გავაგზავნი პაროლს. ახლა ყველაფერი მისი გეგმის მიხედვით არ წავიდა. ნახოთ რას გააკეთებს. და აი პასუხი. მხოლოდ ეს სჭირდებოდა. ახლა ამელკას გავუშვებ. ალბათ თვითონაც დაიღელა უკვე ამ თამაშით. იმედია დაგვიბრუნებს ფულს. რა თქმა უნდა, ეს ხუმრობაა. გოგოებო, რა გააკეთეთ? რა გავაკეთეთ? მე გითხარით, რომ პაროლი არ მიგეცათ. ო, ამელკა საკმარისია უკვე. ვიცით, რომ ეს ხუმრობაა. როგორი ხუმრობა? მე გამიტაცა გიზმა გოგომ, რომელიც მე მგავს. რა? ის ზუსტად ჩემსავით გამოიყურება. ის ჩემი ბოროტი ორეულია. ხო, კი, დავიჯერეთ. ანუ შენ ამბობ, რომ ეს შენ არ ხარ? არ ვარ, დააკვირდით, ის უფრო მაღალია და თმა სხვა ფერისაა. მართალია, ამის გაყალბება არ შეიძლება. კარგი რა, ის ძალიან გავს. ახლა კი ის მართავს ჩვენს არხს. არის რაიმე გზა პაროლის შესასვლელად? დიახ, ვიჩქაროთ. აღარ გვაქვს ჯდომა. შემიძლია აღვადგინო ჯდომა, მაგრამ ამას დრო დაჭირდება. გამოგივა ამის გაკეთება? შანსი 50-50-ია. მორჩა, საქმე ცუდად გვაქვს. ახლა ის ყველა გამომწერს წაშლის არხიდან. რატომ სჭირდება მას საერთოდ ეს? მას უნდა რომ შევწყვიტოთ ვიდეოების გადაღება და ყველამ დამივიწყოს. ამიტომაც წაგართვა კამერები? დიახ, მას ასევე თავისი ვიდეოების გადაღება სურს. ბოდიში, ამელკა, ჩვენ არ ვიცოდით. ბავშვებო, აუცილებლად შეამოწმეთ არხის გამოწერა. იქნებ მან თქვენც დაგშალათ? ჩვენი გამომწერებისთვის არხს აუცილებლად დავიბრუნებთ. იმედი მაქვს კიდევ ვნახავთ. ნახვამდის ყველას!.